საზოგადოებასთან ურთიერთობის სააგენტო პროფილის ორგანიზებით თბილისში ქრიზანთემების ფესტივალი 2017 გაიმართა. ფესტივალი ტრადიციულად ნოემბრის თვეში იმართება და მას საკონკურსო ხასიათი აქვს. როგორც მისი დამფუძნებელი სააგენტო პროფილის ხელმძღვანელი მანანა გეგიძე ამბობს, აფხაზეთიდან გამოყოლილმა ქრიზანთემების სურნელმა გადააწყვეტინა თბილისში ფესტივალის სახით ერთი დღე აფხაზეთისა და მეგობრებისთვის მიეძღვნა. ტრადიციას 2005 წელს ჩაეყარა საფუძველი. ფესტივალი ჩემი ბავშვობის გამოძახილია. აფხაზეთში როცა ნარინჯისფერი შემოდგომა იდგა, ქრიზანთემებიც საკმაოდ მრავლად იყო და ნოემბრის თვე ასოცირდებოდა ჩემთვის აი ესეთ საოცარ სილამაზესთან, ქრიზანთემებთან, მის სურნელთან. მე ეს პროექტი აი ამ შტაგონებით შევქმენი და შევქმენი, ვუძღვენი ჩემს აფხაზეთს. და მაქვს ასეთი ერთგვარი ტრადიცია, რომ ყველა წლის დღესასწაული კიდე პერსონალურად ეძღვნება რომელიმე პიროვნებას და წელს ეს ეძღვნება უნიჭიერეს ხატვარს, პატარა მეგობარს, ჩემსას თეა ჯიქიძეს. აი ამდენი ადამიანი არის გაღიმებული, ბედნიერი, რომ აბედნიერებს ეს ყვავილი. ეს არის ოქროს ყვავილი. ერასა 21 და ჰოტელ აივანი არის ის კომპანიები, რომლებმაც ხელი შეუწყეს დღეს აი ამ ფესტივალის ჩატარებას და მე მინდა მადლობა უთხრა. აქ არის ტრადიცია, ხატავენ მხატვრები ნახატებს და ნახტ ყავთ მას თავიანთი ადრესატი. ულამაზეს და ემოციებით დატვირთულ დღესასწაულს ქრიზანთემების ფესტივალს წელს ტერასა 21-მა უმასპინძლა. რესტორნის ღია აივანი მთლიანად მოირთო ქრიზანთემებით, რაც ულამაზესის სანახაობა იყო და განუმეორებელი შთაბეჭდილება მოახდინა მოწვეულ სტუმრებზე. ფესტივალში მონაწილეობდნენ სხვადასხვა კომპანიები, რომლებმაც ამ სამეფო ყვავილისგან კომპოზიციები შექმნეს. მოწვეულმა მხატვრებმა ფესტივალის მსვლელობისას დახატეს სტილოები, რომლებმაც ღონიძიება კიდევ უფრო სანახაობრივი გახადა. ამ არაჩვეულებრივ ფესტივალში მონაწილეობას უკვე მეორე დღიღებ, ეს უკვე ტრადიციად გადაიქცა. მინდა მადლობა უთხრა არაჩვეულებრივი დღის ორგანიზატორს, კაპიტონ მანანა გეგიძეს და კაპიტონ მაია ცომაიას, რომელიც მუდმივად გვერდში გვიდგას მხატვრებს და გვაძლევს საშუალებას, რომ ასეთ ღონისძიებებზე გამოვავლინოთ ჩვენი თავი. ეს არის ჩვენთვის გამოწვევა და შესაძლებლობა იმისა, რომ ვაჩვენოთ ყველას თუ რა შეგვიძლია. ეს არ არის მარტო განწყობისთვის, ეს არის ყველა ხელოვნების მოყვარულთათვის, სილამაზის მოყვარულთათვის, იმ ადამიანთათვის, რომლებიც რაღაცას ქმნიან საქართველოში. ეს არის მათთვის ეს ფესტივალი. და მე ბედნიერი ვარ, რომ დღეს აქ ვარ. ძალიან ლამაზი დღესასწაულია. თითქმის ყოველ წელიწადს მონაწილეობა მაქვს მიღებული ფესტივალში, როგორც ერთ-ერთი ჩვეულებრივი მონაწილე. დღეს კი წარმოდგენილი ვარ, ესე ვთქვათ, მასპინძლის ამპლუაში. ყოველ წელიწადს მე და ჩემი ორგანიზაცია მზად ვართ იმისთვის, რომ უმასპინძლოთ ამ შვენიერ დღესასწაულს. დღეს არის სილამაზის ზეიმი და წარმატებებს უსურვებ ორგანიზატორებსაც და მონაწილე ჯგუფებსაც, ვინც არიან. ჟიურიმ გამარჯვებულებიც გამოავლინა. ფესტივალის დედოფალი ინგა ბლესის ფსიქოლოგიური ცენტრის ხელმძღვანელი ინგა ბლესი გახდა. პირველი ადგილი მაღაზიათა ქსელ ქალთა ბედნიერებას ხვდა წილად. მეორე ადგილზე ჭიპლარის სისხლის ბანკი ჯეოქორდი, მესამე ადგილზე კლინიკა ენმედიცი გავიდა. თავმხრივ ფესტივალის დედოფალმა მის ორგანიზატორს მანანა გეგიძეს ამ დღისთვის საგანგებოდ შექმნილი ტილო ოქროს ქრიზანთემები გადასცა საჩუქრად. ჩვენი კომპანია ინგა ბლესის ფსიქოლოგიური ცენტრი უკვე მეორე თიღებს მონაწილეობას, შარშანაც მივიღეთ მონაწილეობა და როგორც ყველაზე კრეატიული გაფორმება მივიღეთ ჯილდო. მე სპეციალურად ამ დღისათვის დავხატე ქრიზანთემები, დიდი ტილო, ლამაზი, მშვენიერი და აი აქ არის ეს ტილო, არ ვიცი თუ ჩანს და ქვემოთ კიდევ უკვე ბალახისგან, ფოთლებისგან და ყვავილებისგან შევქმნით ამ ტილოს ასლი. მასტერკლასი ინგა ბლესისგან, როგორ გავაკეთოთ ბედნიერების გვირგვინი. ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ეს პირველი ადგილი ავიღეთ. ქალთა ბედნიერება ნიშნავს ქალთა 60-ს, აქედან გამომდინარე გავაკეთეთ ანგელოზის ფრთები, რამაც წარმატებით გაიარა, ასე ვთქვათ, და ავიღეთ პირველი ადგილი. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აგრეთვე პროფილის დამფუძნებელს, ქალბატონ მანანა გეგიძეს, რომ გვასწავლოს ყოველ წელს უამრავ ახალ-ახალ ადამიანებს და თავს ბზოთ ყველანი ფანტასტიკურად და ბედნიერად. მინდა გითხრათ, რომ არის ულამაზესი დღე და არაჩვეულებრივ ხასიათზე ვართ ყველანი.